ერთგულია თუ არა თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება, ან ღალატობთ თუ არა. ჩაიფიქრეთ კონკრეტული ადამიანი, მე ვარ ვიკანა არკანა, ჩემი სახელია ვიქტორია, პირადი კონსულტაციისთვის მომწერეთ პირადში და მოდით ვნახოთ, აბა, რამდენად ერთგულია ადამიანი. ერთგულია? აქ მე ნამდვილად ვერ ვიტყოდი იმას, რომ ადამიანი ერთგული არ არის მეთქი. გასაგები არის, რომ თვალით შესაძლებელია ვიღაც რაღაც მომენტში მოეწონას, მაგრამ აქ ღალატის ფაქტს, ანუ ზოგადად ღალატს ვერ ვხედავ. ადამიანი საკმაოდ ერთგული არის, მაგრამ მოდით შევთანხმდეთ იმაზე, რომ ზოგადად რამდენად ჯანსაღი ურთიერთობაც არ უნდა იყოს, ნორმალური არის ის, რომ პერიოდულად უბრალოდ თვალით ვიღაცამ მოგიზიდოს, თვალით ვიღაც მოგეწონოს, ხო? შესაძლებელია ვიღაც მოგეწონოს, აი გაიფიქრო რამდენად სიმპათიური მამაკაცია, ან რა ლამაზი ქალია და მეორე წუთში აღარც გახსოვდეს. აი რაღაც ასეთი მომენტები, რა თქმა უნდა, აქ იკვეთება, მაგრამ საბოლოო ჯამში აქ ადამიანი საკმაოდ ერთგული ჩანს და ნამდვილად ვერ ვიტყოდი იმას, რომ ადამიანი თქვენ გღალატობთ.